ჩვენ ვისაუბრეთ ოპოზიციამ გავაკეთოთ საერთო სია გულისხმობ რუსების, რაშისტების, პუტინისტების, რომელიც ამ კანონს პირველი მოსმენით ხარს დაუჭერს, ეს ადამიანები თავისი ოჯახის წევრებით მნიშვნელოვანია იყვნენ სანქცირებულები. მათ არ უნდა შეეძლოთ ევროკავშირის ქვეყნებში თავისუფლად გადაადგილება, მათ არ უნდა შეეძლოთ დელეგაციებში მონაწილეობის მიღება, მათი ოჯახის წევრებს უნდა აეგრძალოთ ევროკავშირის ქვეყნებში გადაადგილება მარტივი მიზეზის გამო. ეს ხალხი არის, არიან რუსები, პუტინისტები.